მოგესალმებით მეგობრებო, ყველასთვის მე წარმოგიდგენთ Wingman 1000-თან ერთად. მოგესალმებით. და დღეს ჩვენ თამაშობთ Cobblestone-ის მაპზე. ხო. კი. კაი ხარ? მადლობა. ვა. ის არის საქათმე. ვიცი. გავარტე. აი ვარ. ჩემთან შევაქებ, აი. არა, იყო, არა, იყო. არა, იყო. არა. იგლი, ეგლი. შენი იყო. შენი შეარას. მე გესროდი არა და. შემესოდი? აუ, data effect teammate. შეარასო. ნახე, ხუთათი აი ქიუდიყოი. აი, ონ საო. ეხა ამას ვაკეთებ და მე ეს. ვაპა, ვაპა, ხედავ. მე აქვს ხედები, არაო. რაქვია ამ პატრონს ხი? გამოვიდა სახელი საქართველოს. მოკარი. შენი სახლი. ჩემი სახლი? განაზე მოკალი 1 მეორე ლოუა 53. ავეპე, ავეპე არა. არა, ავეპე თუ იყო ვერ მითხარი. ნუ კი მითხამ არა. ი დანაზე მოკალი არა და ფუ. კაი არა, უშ, ეხა აკასა ვიღებ და დაიხეროთ, ხო? Hello down. კადი, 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 გამშო, შო, შო, ორი წამი გამშო. მიდი, წაი და მოვიდი ვარ. ამატარე. ის ავიპე არ გინდა. აუ, სულ დამოუწყა. როგორ გინდა ხომ ეს გაურაშა ავიპე, ბრატ? საქართმე. წავიდე ორივე ერთად, წავიდე. დაბლენ, დაბლენ, მოდი. მოდი, კარტო არ გინდა, დაფლენტე. აი, მოდი. იოქი. რა ზენდი ვარ? ვა! არ გინდა დაფლენტე, 20 მინუსი მე. 66 გავარტყი. საქმეში არ არის ახალი კლებია მოწესლეში. კაი, კაცო რა. ხახო თქვენ მან დალაიქეთ ეს ვიდეო ეხა და წავ subscribe და ეს. ბაზე თავში. ვა! მეორე სადა. საქმე. აგე აუ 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 საღო ტიპი დაკოქილია იმენ ამხარდეს კვაჭი ეგრაშოში კვაჭი ხო ლაპარაკში დაკოქილია აა ჩემთავს გავუკეთე ფულ ბლაინდი ხო მაგარია. 80 HP დავაკელი, მაგრამ ვერ მოკალი და ნაის. მე კიდე ფულ ბლაინდი ავიღე ჩემთავზე. ხო, ეგ მაგარი იდეა იყო. აბსოლუტურად. აი ვიდეო არ მინდა. აი ამა ესე როგორ უნდა მოვიგო? კაი ხა დაიახლა სიტი ხო? სიტიზე ხო ეგრევე თამაშ და გირხათ ბოლო დონემდე დამათხადეთ. აჰა. უნდა ვაწამო. იქე არ მოვიდე, მოვიდა. ა საღო. ნელ არ მოკდე რა. კარგი გამარტყო და. გავარტყი მგონი. მე ვიყავი ადიქავი. კარგი, ამდენი ტუდა, ამდენი დრო არ მაქვს ძმაო რა გამანე. ვაი, მე ხარი. აკარე, მომხარ. გავარტყი 65 ერთ. მიდი. SMG თუ აქვს, დაკლჭო. მოდარი. ის ერთი 100-ია. და 7. ესე ჯივიყი და წავედი ხოლმე საქართველოს.
ხავარც გავარტყა. სამოზად გავარტყი მაგას. მიდი 30 HP. აუ შენ 7 HP. სააღო. სააღო, სააღო, მართლა სააღო და რესპექტი. ნომია! მე кай კაცი ვარ, ხე მაგ პროსტო ეგეთი. რა ვარ, კაცი კაცი ვარ, იმედო. აუ აუ. სააღო. მანდარი? შოთა მეორე. არა, პროსტო გავისროთ. ბომბი აქ არის, აგინა. კარგი ძმაო, დავიღალე, რამდენს ყვირი ხარ და ტიპი. ო, მოვიდა. მეგარკი ნელა მუგეშინი ამა აი ამდენი ტუც აღარა მაგ გამომელივა გეყოფა ასეივე ხუდი არ გახუდე 27 დავაკე 30 წამი გაიყვანე 30 წამი გაიყვანე არა აჰა მოვიდა ხარ. აია. სახი გავაძლეთ არა საბა. აჰა. ნუდები ფუ. უი, გიგებენ. ხო, მაგას არ ვიცნობ. მაგებინებ. მოვიდნე? წავიდნე. დაო. კაი, ამას ან ვიგებ თან ნიჩი ეგვიდა ხა რა. I'm the P90's guy. აუ, ეს რა. შენ იქი წადი. ავეპე ვარ ხა და აბა რა თქმა უნდა იქი წავა, ხა იქ ხო შეუძლები. ავეპე ხა და თან საბაც ხარ და რავი, გეუნები. საბა თუ საბექსა. იქი და მომდია მე მგონი. ახლა არის. ლოვა. რა თუ დადვისი ავეპეს. რა თუ დადვისრი ავეპეს. სპალეტო მულაიტო ნიგვაი ჩურგე ჩმურაიტა. შენ გონ მულაიტა. აი რა აი მოდი უბრალოდ დავაპაუზოთ ეს ვიდეო და დაწერთ კომენტარებში აკადა. როგორ არა კომენტარები გუიყვარს. აი, ესე უნდა ისროლა. ამაკი თუ არიან, მე ვერ გასწავლე. არ დამკლაჩო, ერთი მაცად. აი, ცაკაცო, არა, არ უნდა. გული. მაკიდან აღარ გამო. არ მოკლაკთ ხო ორი წამ პრიკი მაცადე. პრიკი მაცადე. სად? არ ვიცი, მაგრამ არ მოკლა. დარი. შენ ბადაზეა. ჩუ. მაიცა ორი წამ მაცადე. ეგრე. საო, ნო. ე რა საოდე? აუ გული გამისდა. ნადირ. მე რა ვიყავი? მოუსტ ასისტ ასისტემი მქონდა ყველაზე მეტი. გადავედით თუ ერა? არა, რა ზი, რა ის გადახვალ, მინმოს რა ის გადახვალ, მინმაინდ გადახვალ, ელცე. დღეისათვის რა იყოს აბა? დღეისათვის მეგორებო, სულეს იყო, როგორც ყოველთვის. კარგად იყავით ახლა დაგემშვიდობებით. აბა ჩაო, ჩაო, და ლაიქეთ, გამოიწერეთ არხი და გნახოთ შემდეგში. აბა კარგად ხო? აბა ჰე.